ტურბოზავრები. შეხვედრა. საინტერესოა, რა უნდა დღეში ამ სატვირთოს? დარწმუნებული ვარ უძველეს დროს რაინდებს დარჩათ. არა, რაინდებს კი არა, დინოზავრებს. და იმ დროიდან აქ დგას უზარმაზარი და სასაცილო. აი ეს არის ნამდვილი მანქანა. ამას კი არ გავს. რა საშინელება? ადამიანმა დამინახა. და კიდევ წიგნები უნდა იკითხო, შენი ნივთები დაალაგო, მშობლებს დაეხმარო. დინოზავრები! კაჯაბებია ტყეში დინოზავრები არიან, დინოზავრები! რეთქვი? დინოზავრები არიან! უზარმაზარი დინოზავრი დავინახე. რა ხდება, გამაგებინეთ. არა, არ მჯერა. არანაირი დინოზავრები არ არსებობენ, რომ გეთქვა უზარმაზარი სატვირთო. ვიპოვე ტყეშიო. კიდევ დავიჯერებდი. დინოზავრები კი არ არსებობენ. იქ სატვირთო უცებ დინოზავრად გადაიქცა. ხო, იყო სატვირთო და გახდა დინოზავრი, არა? ხო, მართლა. გეუბნები. აი ამ ხელა სატვირთო იყო. მერე კი უცებ დავინახე რომ დინოზავრად გადაიქცა. ეს შეუძლებელია. მეცნიერები, დიდი ხნის წინ აღმოაჩენდნენ. გეყოფა. ჩვენს ტყეში დინოზავრებს ვერ დამალავ. ბებია, უთხარი. წადით ტყეში გაისეირნეთ, შესანიშნავი ამინდია. ძმაც წაიყვანეთ. მართალია და თვითონ ნახავ ყველაფერს, წავიდეთ. აბა, სად არის დინოზავრი? ახლავე ნახავ, ახლავე. არ ჩამომრჩე? როგორ არა? დინოზავრებო, სად ხართ? პეტია, ფანტაზიური ხარ. რაღაც ისულელე მოიგონე. არაფერი არ მომიგონებია, სატვირთოც იყო და დინოზავრიც. აგარც სატვირთოებია და არც დინოზავრები. მარჩა სახლში წავიდეთ. შეხედე? იპოლიტ გამაგდი. იპოლიტი დაიხჭობა. რა ვქნათ? ცურვა არ ვიცი. არც მე ვიცი ცურვა. დინოზავრები! მისმინეთ ყველამ, მეგობრებო, შეუდექით სამაშველო სამუშაოებს. ტურბოზავრებო, წი! კარგი. ძალიან ღრმა. აკარია. ეს არ არის საკმარისი, მაინც ღრმა არის.
როგორ შეგვაშინე? დიდი მადლობა. შენ კი ამბობდი ფანტაზიორი ხარო. კარგი, ახლა მოყევით. ეს ამბავი ასე დაიწყო. გაცნობა. მარტო რატომ სეირნობთ დღეში? ხომ შეიძლება დაიკარგოთ? ეს ჩვენი ტყეა. აქ თითოეული ბილიკი, თითოეული ხევიცი, თაქაურობა. სრულიად უსაფრთხოა. არტეტეკები გვაქვს და ბებიასთან ცხოვრობთ სოფელში. მშობლები კი ქალაქში მუშაობენ და მხოლოდ უქმეებზე ჩამოდიან. მოდი გავიცნოთ ერთმანეთი. მე კატя მქვია. ესენი ჩემი ძმები არიან. პეტა და იპოლიტი. თქვენ რა გქვიათ? მაშასე. დავიწყოთ. ბული. ოჰო, რა მაგარია. თორე. Anki? საოცარია. Traki. აი ეს მესმის. მაგარია. და ბოლოს დო. შეგეძლო ჩემგან დაგეწყო. ოჰო. შენ რა ქვია? ზერი. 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 ეს მე ვარ. ფოტო სამახსოვროდ. ეს ყველაფერი რაღაც ფანტასტიკას გავს. ნამდვილი საოცრება. მაინც როგორ მოხდა რომ თქვენ შესახებ არავინ არაფერი არ იცის? როგორ იმალებით ჩვენს ტყეში? თქვენ ხომ ძალიან დიდები ხართ? ვაჩვენოთ? ვაჩვენოთ. ჩვენად. ყურადღება მიაქციეთ. ეს მზის ელემენტებია. მათი წყალობით ვიღებთ საჭირო ენერგიას. ხო, მაგრამ როგორ მოახერხეთ ამ ყველაფრის შექმნა? ადვილი არ იყო. მილიონობით წელი დაგჭირდა. და მთელი ამ ხნის განმავლობაში ხან მიწის ქვეშ ხართ, ხან ჩვენს ტყეში? მოსაწყენი არ არის? ეს სამყარო ხომ უზარმაზარი და ძალიან საინტერესოა. ზოგჯერ მოსაწყენია. სევდა გვიპყრობს. საქმე არ გვაქვს. და მაშინ ასე ვიქცევით. ბულ? ტურბოზავრებო, წინ! და ასე. შეგვიძლია სადაც გვინდა იქ წავიდეთ. რა მაგარია! მოიცადეთ, ქალაქში მანქანები რომ დადიან. სინამდვილეში, ყველა მანქანა არ არის? ზოგი მათგანი დინოზავრია? გაგიჟება შეიძლება. ყურადღება, ადამიანი გვიახლოვდება. ჩვენი წასვლის დროა, შეხვედრამდე.
დროებით. გამარჯობა, სტეპან პეტროვიჩ. გამარჯობა, ბავშვებო. აქ სადმე სოკო ხომ არ გინახავთ? არა, სტეპან პეტროვიჩ. სოკო ნამდვილად არ გვინახავს. კარგი, სახლში წავალ, თორემ ბებია გველოდება. ბედნიერად. შარშანა კალათა გავავსე. წელს კი ვერც ერთი ვერ ვნახე. ეს რა არის? საინტერესოა. საუკეთესო მოსწავლე. პეტა, რა დავალება მოგცეს? პრეზენტაცია უნდა მოვამზადო დინოზავრებზე. ჰა? ეს ხომ ძალიან ადვილია. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ არ ვიცი რით დავიწყო. მოიცადე? მე მოვიფიქრე. შეუძლიათ თუ არა დინოზავრებს თანამედროვე სამყაროში არსებობა? მართალია, ჩვენ ხომ ვიცით რომ შეუძლიათ. ზუსტად. შეგიძლიათ ტელეფონით ვიდეო გადაიღო. შესანიშნავი იდეა. საინტერესოა. სად წავიდნენ? როგორც წესი, რომელიმე მათგანი აქ არის ხოლმე. შეხედე. ზერ! გამარჯობა. როგორ ხართ? რა არის ახალი? არაფერი, დანარჩენები სად არიან? ზინავთ. ისვენებენ. შენ რატომ არ გძინავს? მე უკვე გამოვიძინე. არ გამიმართლა. სასკოლო პროექტზე უმუშაობ და ძალიან მჭირდება დახმარება. მაინც როგორი დახმარება გჭირდება? მინდა რომ რამე დინოზავრული გააკეთონ. მე კი ვიდეოს გადავუღებ. და რა? ნამდვილი კინოვარსკვლავები ვით ვიქნებით? ასე იქნება. ახლა მე ყველაფერს მოვაგვარებ. მაშასე? ყველანი მზად ხართ გადაღებისთვის? კი, მზად ვართ. კი, მზად ვართ. კი. პეჭა, ზუსტად გითხარი რა უნდა გავაკეთოთ? რამე ისეთი, რასაც ჩვენი წინაპრები უძველეს დროს აკეთებდნენ. ერთმანეთს შეებრძოლეთ, იღმულეთ, ხეები წააქციეთ. ეს როდის იყო? ჩვენ მსგავსი არაფერი შეგვიძლია. არა. ჩვენ ცივილიზებული დინოზავრები ვართ. ხო, აუცილებელი არ არის მართლა იჩხუბოთ. შეგიძლიათ გაითამაშოთ? გავითამაშოთ? ეს ახალისო იქნება. ხო, გავითამაშოთ. შვენიერია. პირველი ვინ იქნება? ჩვენ ვიქნებით, მე და ანკი. მაგარია. ძალიან მაგარია. აბა, მზად ხართ? კამერა? ვიღებ? რა მოგივიდათ? ჩვენ არ ვიჩხუბებთ, ხომ ასე ზერ? ჩხუბი სისულელეა და საერთოდ არ არის საინტერესო. აბა რისი გაკეთება გინდათ? არ ვიცი, შეგვიძლია ლამაზი თაიგულები შევკრათ. რა? მაინც და მაინც შთამბეჭდავის ანაყოფა არ იქნება. მოვიფიქრე. შეგვიძლია ვიცეკვათ? ეს კარგია, გიждები ცეკვაზე.
სოფლიოში საუკეთესო პროექტი იქნება. კლასში ყველა საჯობებ. ო, და ეს თქვენი დამსახურება იქნება. ყველაზე მთავარი სანახაობა ჯერ არ გინახავს. 1 2 3 4 ტურბოზავრებო წინ. ნამდვილი ვარსკვლავი გავხდები. მილიონობით ნახვა მექნება. ოსკარსაც მივიღებ. ერთი პატარა პრობლემაა. ამ ვიდეოს ჩვენება არ შეიძლება. ჩვენი არსებობა ხომ არავინ არ იცის. ამაზე არ გვეფიქრია. რა ვქნათ? გამოსავალი არსებობს. პეტია დახატავს ყველაფერს, რაც ნახა და რაც ვიდეოზე გადაიღო. სერ, გენიოსი ხარ. ვიცი. ზაღლი დინოზავრის მეგობარია. ვაშა, სოფლიოში საუკეთესო მეკარე ვარ. თამაში ჯერ არ დასრულებულა. ბურთი სად არის? გაფრინდა. და ვინ წავა მის მოსაძებნად? მეკარეს უფლება არ აქვს კარი მიატოვოს. მე მოვიდან თქვენს ბურთს. გამარჯობა, შენ ვინ ხარ? ტობიკ, ჩემთან? აქეთ ადამიანი მოდის, თანაც მარტო არ არის. ტურბოზავრებო, დაიმალეთ. გამარჯობა, სტებან პეტროვიჩ. გამარჯობა, ბავშვებო. მანქანები ტყეში უცნაურია. თქვენ აქ რას აკეთებთ? კატიას ფეხბურთის თამაშს ვასწავლი. ტობიკ, ჩემთან მოდი. აქ მაინც არაფერი ხდება საინტერესო. ტობიკ, რატომ ხებ? წამოდი, სახლში წავიდეთ. დღეს ვეტერინართანაც უნდა წავიდეთ. მორჩა, წავიდნენ. რა მოგივიდა, ანკი? შენ რა ვერ დაინახე, რომ ტობიკს დო მოეწონა? რატომ გაგიკვირდოთ? ბოლოს და ბოლოს ჩვენ შორის ყველაზე ლამაზი მე ვარ. მოიცადე. მე დაგავიწყდით? კარგად შემომხედეთ. ფრთები მაქვს, ბიცეპსები. უკვე იყავით ვეტერინართან? ტობიკი სად არის? გაიქცა. როგორ? ქალაქში მოტოციკლს გაეკიდა და დაიკარგა. ვეძებდი, ვეძახდი, მაგრამ არ დაბრუნებულა. უნდა ვიპოვოთ. რა თქმა უნდა, დაგეხმარებით. ეჭვიც არ შეგეპაროთ. რამის თქმა გინდა თორ? ქალაქში ბევრი ქუჩაა. ფიქრობ, ტობიკი რომ ვიპოვოთ, უნდა გავიყოთ. მართალი ხარ. ტურბოზავრებო წინ!
ტობიკი ვერ ვიპოვეთ. ის ხომ დაიღუპება. ტობიკი ძალიან პატარაა. ქალაქი კი უზარმაზარია. გესმით? სადღაც ქვევითა, ალბათ ჭაში ჩავარდა. ული და ტორი, მიწა გათხარეთ. ანკი, შენ მილისაწევა მოგიწევს. ტრაკ, ტობიკი ფრთხილად უნდა მოიყვანო. შენ კი, დო, მიანათე რომ მეტი სინათლე იყოს. ტურბოზავრებო, წინ! ყველა საქმეს აკეთებს მე კი არავის გავხსენები ვარ. იქნებ მეც მინდა ბრძანებების გაცემა. უფრო სწორად. ფრთხილად. აი ასე. ყურადღება? ისტორიული კადრი. ზაღლი დინოზავრის მეგობარია. განცდა კუნძული. სახიფათო მომენტი, დარტყმა! გოლი! მოიცადეთ, ამას ნუ აკეთებთ. ბულ, მოდი აქ დადექი. შენ ტრაკ, მასზე დადექი. მიდი. ვინმე დამეხმარეთ. წინ! ვაშა! მუხა აბორდაჟზე ავიყვანეთ. სად ავიყვანეთ? აბორდაჟზე, როგორც მეკობრეებმა. მეკობრეები? ისინი საზღვაო ავაზაკები არიან. ხიარულები. მათ დროშასაც კი მხიარული როჯერი ეწოდება. შეხედეთ. კიდევ მეკობრეებს განძი აქვთ. განძს მალავენ და რუკის მიხედვით პოულობენ. როგორ მინდა განძი ვიპოვო? წავიდეთ, ხვალ პიცას დაბადების დღეა. მოვიფიქრე რა უნდა ვაჩუქოთ. ოღონდ ჩუმად. დაბადების დღეს გილოცავთ. შეხედე რა ვიპოვე მაგიდაზე, რუკა. მასზე კი განძი აღნიშნული. ალბათ ქარმა შემოაფრინა ფანჯარაში. რა მაგარია. დინოზავრებს უნდა დავოძახოთ. ხო. და განძი მოვძებნოთ. ნამდვილი მეკობრეები ვით. ვაშა! კარგი, ეს ეკლებიანი ბუჩქია. ჩრდილოეთით 3 თითის მანძილი უნდა გავიაროთ და იქ გამხმარი ხე ვიპოვოთ. განძი მის ქვეშაა. გასაგებია? ვისი 3 თითი? ჩემი. შენი 1.5. კარგი, ახლა წავიდეთ. ტურბოზავრებო! სად არის ეს ბუჩქი? აი ეს არის. ახლა ჩემი 1.5 თითის მანძილზე ჩრდილოეთით. გამხმარი ხე, მე დავინახე. აი ეს ადგილია. აქ უნდა გავთხაროთ. აქ რაღაც არის. განძია. ეს რა არის? კიდევ ერთი რუკა და ისევ განძია აღნიშნული. კარგი, ერთმანეთს უნდა შევადაროთ. გასაგებია. კარგი. აქ რა ხდება?
აი ნახე. გვინდოდა რომ გაგვეხარებინა. ახლა როგორ უნდა ვიპოვოთ ჩვენი განძი? თვითონაც არ გვახსოვს სად დავმარხეთ. ხოლო ის ვიცით რომ ტბაზეა. ეს ყველაფერი თქვენ მოიფიქრეთ? არა უშავს, რუკა არ გჭირდება, ისედაც ვიპოვით. ყველანი ზევით ამოვიდნენ. მე უკვე ზევით ვარ. რა მაგარია კუნძული, თანაც ნამდვილი. ეს ჩვენ დავყარეთ გუშინ. სიურპრიზი. სადღაც ამ კუნძულზე ჩვენი განძი.ახლავე ვიპოვით. აი, იქ გათხარე. იქ უკვე ნახე? ამ განძს ვერასდროს ვერ ვიპოვით. ეს ის არის, რაც ვიფიქრე. განძი, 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 განძი ვიპოვეთ. დაბადების დღეს გილოცავთ. დაბადების დღეს გილოცავთ. დაბადების დღეს გილოცავთ. ვაშა, მეკობრეთა კაპიტნის კოსტიუმია. ახლა ნამდვილი მეკობრეთა გუნდი ვართ. პიასტრები, პიასტრები. აბორდაჟი. დუბლირებულია სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის მიერ.